მას ასე ვიწყებთ ესთეტიკის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კატეგორიის მშვენიერების განხილვას. მშვენიერება ეს არის კატეგორია ესთეტიკისა, რომელიც სუბიექტ-ობიექტის მიმართებაში ვლინდება და რომელიც სუბიექტში ესთეტიკური სიამოვნების გამომწვევი არის. უძველეს დროში მშვენიერი, როგორც კოსმოლოგიის, როგორც მეტაფიზიკის სინონიმადაც კი იყო მიჩნეული, ძველ ეგვიპტურ კულტურაში მშვენიერება სილამაზე, იგივე ნეფერ, არის ღმერთების მახასიათებელი თვისება. ის ასევე მახასიათებელი არის თავად ცხოვრებისა, თავად მატერიალური სინამდვილისა, ადამიანისა და ადამიანში, უფრო მეტად კი ქალებში, ეგვიპტელები საკმაოდ, ასე ვთქვათ, საკმაოდ დიდად აფასებდნენ ფიზიკურ სილამაზეს, რომელიც მათთვის იყო სიამოვნების წყარო. ძველ ბერძნულ სამყაროში უსაზღვროდ დიდი ყურადღება ეთმობა მშვენიერის გაგებას. აქ თავად მშვენიერს წარმოადგენს სიტყვა კალოს. ჯერ კიდევ ჰომეროსისათვის მშვენიერი არის ადამიანის ფიზიკური სილამაზე, მშვენიერი არის საგანთა სრულყოფილება, ის სასარგებლო საგნებიც მშვენიერებით ხასიათდება, რომელიც ადამიანისათვის არის აუცილებელი, და ასევე მშვენიერი არის გმირების ზნეობრივი საქციელი, რომელსაც ჰომეროსი აღწერს. ძველი ბერძნული ფილოსოფიის მიხედვით მშვენიერება არის ობიექტური და თავად მშვენიერების გაგება არის ონტოლოგიური და იგი კოსმოსს შეესაბამება. კოსმოს, როგორც მოწესრიგებულსა და ლამას. ჰერაკლიტე ლაპარაკობს მშვენიერ კოსმოსზე, როგორც ჰარმონიაზე, რომელიც დაპირისპირებულთა შორის ბრძოლის შედეგად წარმოიშობა. პითაგორელები ლაპარაკობენ რიცხვთა მშვენიერებაზე, ანუ რიცხვთა მოწესრიგებულობასა და სიმეტრიაზე, სფეროთა შორის ჰარმონიაზე. დემოკრიტე, რომელიც შეიძლება ჩავთვალოთ პირველი ესთეტიკური შრომის ავტორად, ლაპარაკობს ხელოვნების ნაწარმოებთა სილამაზეზე, რომელიც ღვთაებრივი სულიდან მომდინარეობს. ანუ ღვთაებრივი სული არის პოეტის შთაგონების წყარო. და ჰერაკლიტეს უკაცრავად დემოკრიტეს მიხედვით უმაღლესი ხასიათის სიამოვნებები სწორედ რომ მშვენიერი ქნილებების აღქმის შედეგად მოგვეცემა, აღქმით წარმოიშობა. უკვე სოკრატედან მოყოლებული მშვენიერების გაგება ძველ ბერძნულ სამყაროში სცილდება კოსმოლოგიზმს და ის განიხილება როგორც ადამიანის გონების, ადამიანის ცნობიერების პრობლემა. სოკრატესების მშვენიერება საგანთა განსაზღვრულობიდან იქცა მშვენიერების იდეად, ანუ თავად იდეად იქცა, თავად ცნებად იქცა. სოკრატეს დროიდან უკვე ესთეტიკის ისტორიაში ჩნდება კალოკაგათიის ცნება, ანუ რომელშიც მონაწილეობს ორივე უმნიშვნელოვანესი იდეა პლატონის ფილოსოფიიდან, ანუ მშვენიერების იდეა, კალოსი, რომლის აღმნიშვნელიც არის, და აგათია, აგათოს უფრო სწორად, ანუ რომელიც არის კეთის აღმნიშვნელი ძველ ბერძნულად. ანუ სოკრატედან მოყოლებული უკვე იკიდებს ესთეტიკის ისტორიაში კალოკაგათის ცნება ფეხს, რომელიც როგორც იდეა დგას სიბრძნესა და სამართლიანობის გვერდით და რომელიც თავის თავში მოიცავს ყველა სათნოებას. პლატონთან კალოკაგათია განიხილება როგორც სხეულისა და სულის მშვენიერება ერთდროულად მოცემული.
არისტოტელეს მიხედვით კალოკაგათია ნიშნავს, რომ იყო მშვენიერი ყველა მიმართებაში და იყო სათნო. ჩვენ ძალიან მოკლედ შევეხებით ამ ეტაპზე პლატონისა და არისტოტელეს შეხედულებებს მშვენიერების შესახებ, რადგან შემდგომ ლექციებში დაწრულებით მათი ნაშრომების საფუძველზე ეს უფრო ფართოდ უნდა განვიხილოთ. უბრალოდ ვიტყვით იმას, რომ ძველბერძნულ კლასიკურ ფილოსოფიაში, ანუ პლატონისა და არისტოტელეს ფილოსოფიაში, მშვენიერება არ ვლინდება როგორც მხოლოდ ესთეტიკური კატეგორია. ის მჭიდროდ არის დაკავშირებული სიკეთის ცნებასთან და სიყვარულის ცნებასთანაც, რომელსაც ფართოდ შლის და განსაზღვრავს, განიხილავს პლატონის დიალოგი ნადიმი. ანუ პლატონის ნადიმში ეროსი, როგორც სიყვარულის ღმერთი, წარმოდგენილი არის როგორც დემონი, რომელსაც აკლიარა მშვენიერება, აქვს ფლობს სწორედ იმ უნას, რომ მუდამ ესწრაფოდეს მშვენიერებას, მუდამ ესწრაფოდეს სიკეთეს და ამ სწრაფვას ის ახორციელებს სწორედ სიყვარულით. ანუ გამომდინარე იქიდან, რომ ის არის თავად სიყვარულის ღმერთი, ეს სწრაფვა, ეს მუდმივი სწრაფვა სიყვარულით ხორციელდება. სტოელებისათვის მშვენიერება, ეს არის უპირველესად ეთიკური კატეგორია და ეს არის გონების მშვენიერება. ისინი საუბრობენ გონების მშვენიერებაზე, რომელიც სწავლებათა ჰარმონიაში და სათნოებათა თანხმობაში, შესაბამისობაში მდგომარეობს. ხოლო რაც შეეხება ფილოსოფიულთა მშვენიერებას, სტოელების მიხედვით ეს არის შემადგენელ ნაწილთა ჰარმონია და მათი ჰარმონიული სრულყოფილი გამომსახველობა. ნეოპლატონიკოსი პლოტინი მშვენიერების გაგებას ორ ტრაქტატს მიუძღვნის. ის თავისი ფილოსოფიური ემანაციის თეორიიდან გამომდინარე მშვენიერებას დაჰყობს სამ საფეხურად. პირველი საფეხური, პირველი და უმაღლესი საფეხური არის გონებით საწვდომი მშვენიერება, რომელიც თავად ღმერთისაგან გამომდინარეობს. ღმერთისაგან, რომელიც სიკეთისა და მშვენიერების აბსოლუტურ ერთიანობას წარმოადგენს. მეორე საფეხური მშვენიერებისა პლოტინთან არის მშვენიერება, რომელიც ადამიანის გონების მიერ არის წვდომადი, ადამიანის რომლის წვდომაც ადამიანის სულს შეუძლია. ეს არის თავად ადამიანის სულის მშვენიერება, ეს არის სამყაროს მშვენიერება, ეს არის სწავლებათა და ხელოვნებათა მშვენიერება, ეს არის თავად სათნოებათა, თავად იდეათა მშვენიერება. მესამე საფეხურზე უკვე არსებობს გონებით საწვდომი მშვენიერება, რომელიც ხილული სამყაროს მშვენიერებასა და ხელოვნების ნაწარმოებთა მშვენიერებას წარმოადგენს. ესე იგი, თითოეული საფეხური ყოველი წინ მდგომისაგან გამომდინარეობს და ეს გადასვლა საფეხურიდან საფეხურზე პლოტინის მიხედვით ხორციელდება ეიდოსების საშუალებით. ეს ეიდოსები საფეხურებზე, ყოველ საფეხურზე განიცდიან თავისებურ მატერიალიზაციას. რაც შეეხება ხელოვნების ნაწარმოებს, პლოტინი თვლის, რომ საგნის შინაგანი ეიდოსის გამოხატვა არის მიზანი ხელოვნებისა. და ეს ამ შინაგანი ეიდოსის, ყოველ საგანთა შინაგანი ეიდოსის დანახვა ადამიანს რაღაც ადამიანს უჩენს ნოსტალგიას, რომ იხილოს თავად ღმერთი მის ღვთაებრიობაში, ღმერთი მის უმაღლეს იდეაში გამოხატული. და თითოეული საგანი ემანაციის თეორიის მიხედვით გზასაც კი გვიჩვენებს, როგორ უნდა მივიდეთ თავად ღმერთამდე. პლოტინისეულმა კონცეფციამ მშვენიერების შესახებ, მშვენიერებისა, ძალიან დიდი გავლენა მოახდინა პატრისტიკაზე და შუა საუკუნეების ევროპულ ტრადიციაზე. პატრისტიკული ესთეტიკა, რომელიც კრეაციონიზმს ეყრდნობა,
მშვენიერებას არ მოგვიდგენს როგორც შექმნილ სამყაროს მშვენიერებას და ასევე ადამიანის მშვენიერებასაც, გამომდინარე იქიდან, რომ ორივე უმაღლესი ღმერთის მიერ არის შექმნილი. თუმცა ხილული სამყაროს მშვენიერების გაგებაში აქ ესე იგი წინააღმდეგობა გვაქვს. ხილული სამყარო, როგორც ღმერთის მიერ შექმნილი არის მშვენიერი, მაგრამ მეორე მხრივ ის არის ასე ვთქვათ გრძნობების, ცუდი გრძნობების წყაროც, რომლის გადალახვასაც უნდა ეცადოს ადამიანი მთელი ცხოვრების მანძილზე. ავგუსტინე, ნეტარი ავგუსტინე განასხვავებს ორი სახის მშვენიერებას. პირველი სახის მშვენიერება ეს არის მშვენიერება თავისთავად, ანუ პულხრუმ, რასაც ჰქვია, და მეორე სახის მშვენიერება ეს არის მშვენიერება, რომელიც რაღაც სხვასთან მიმართებაში არსებობს და ეს არის დეკორუმ. ამის გამომხატველი არის სიტყვა დეკორუმ. ავგუსტინეს მიხედვითაც მშვენიერება ღმერთისგან მომდინარეობს, ანუ მთელი უნივერსუმი ღმერთისაგან, როგორც აბსოლუტური ერთიანისაგან იღებს მშვენიერებას. ამიტომ სამყაროში ნებისმიერ საგანთა შეხებისას, ნებისმიერ საგანში მშვენიერების დანახვისას ჩვენ გვეძლევა გზა, როგორ უნდა დავინახოთ თავად ღმერთი. შუა საუკუნეების მოაზროვნეები, თომა აქვინელი, ბონავენტურა, ერიუგენა, ალბერტ დიდი, მშვენიერების კატეგორიას განიხილავენ როგორც ღმერთის მიერ წარმოშობილ თვისებას, რომელიც მთელ სამყაროს მოეფინება როგორც ღმერთის სიტყვა. რაც შეეხება აღორძინების პერიოდს, აქ უკვე მკვეთრად იცვლება მიმართულება მშვენიერებისადმი. ჰუმანისტები მშვენიერებას უკვე განიხილავენ ხელოვნებასთან მიმართებაში, ანუ ისინი ლაპარაკობენ ხელოვნების ნაწარმოებთა მშვენიერებაზე, ადგენენ გარკვეულ წესებსა და ნორმებს, რომელსაც შემდგომ კლასიციზმი უკვე აკადემიურ ფორმალობებად აქცევს, რომელიც გარკვეულ წილად, რა თქმა უნდა, ხელოვანის შემოქმედის ასე ვთქვათ დამაბრკოლებელი არის, ანუ მის შემოქმედებითი უნარის თავისუფლებას, რომელიც გარკვეულ წილად, რა თქმა უნდა, ზღუდავს. კანტი, როგორც ვთქვით, ესთეტიკას მსჯელობის უნარის კრიტიკაში და მის კატეგორიებს მშვენიერებას საკმაოდ ვრცლად განიხილავს. ამბობს, რომ მშვენიერი არის ის, რაც მოგწონს გონების ჩაურევლად. ანუ გემოვნების შესახებ მსჯელობაში მნიშვნელოვანი არის არა გონება, არამედ შინაგანი გრძნობა, ჰარმონიისა. კანტისა და ჰეგელის ნააზრევს მშვენიერების შესახებ, უბრალოდ უმეტესწილად კანტის მშვენიერების ანალიტიკას ჩვენ დაწვრილებით შევეხებით. ახლა კი ძალიან მოკლედ გვინდა მიმოვიხილოთ უმნიშვნელოვანესი ფილოსოფოსების შეხედულებები სწორედ მშვენიერების შესახებ, რათა მის როგორც მასზე, როგორც კატეგორიაზე წარმოდგენა უფრო ფართო იყოს. შილერი განასხვავებს მშვენიერებას, რომელიც იდეაში არსებობს და რომელიც ხასიათდება როგორც მარადიულობა, როგორც ერთიანობა, როგორც განუყოფლობა. ის როგორც ესთეტიკური ფენომენი ხორციელდება, ესე იგი გრძნობად სულიერ სამყაროში, რომელიც თამაშით ახორციელებს საკუთარ თავს. ანუ მშვენიერება ეს არის სულიერი სამყაროს თამაში.
შილერი ძალიან დიდ მნიშვნელობას ძალიან ასე ვთქვათ მაღალ დონეზე აფასებდა ხელოვნების მშვენიერებას და ის მას განიხილავდა როგორც ფორმის უპირატესობას შინაარსთან, ანუ ხელოვნების ნაწარმოები მისთვის ეს იყო ფორმაში გამოხატული შინაარსი, სადაც ფორმას უფრო დიდი მნიშვნელობა ენიჭება.